Georgi Shakarashvili's Ojakhi Prokuraturis versias ethakhveba 19 წლის ფეხბურთელის ბიძას სწორედ იმ ხუთი პირის ბრალეულობაზე საუბრობს, რომლებიც მკვლელობაში დღეს გამოძიებამ ოფიციალურად დაადანაშაულა. Უწყების ვერსიით, ხუთმა ახალგაზრდამ 19 წლის ფეხბურთელს არაგვისპირას სასტიკად სცემა, შემდეგ კი მდინარეში გადააგდო. Brali daumzimdat Toyota Camry-s mgzavrebs, mat choris Avakhochikovani, romelis prokuraturis versiit, agaragze shurizdziebis miznit megobrebtan ertad dabrunda. Kheti Grigorashvili gagarkvebt met detalshi, kheti davitsqot gardasvlilis ojakhit upro vrtslad gagvatsani mati pozitsia. Georgi Shakarashvili's ojakhi tvlis, rom ganzrakhmqolobis sakme gakhsnelia. Rogorc Mirian Nikoladzem dges press konferentsiaze ganatskhada qola im tkitsebulebis saputzvelze, romelsats gaetsno am drois ganmelobashi dazararebuli mkhare dgindeboda soret is rats dges razats dges isaubra prokurorma spetsialuro chanishnul briefingze, rom Toyota Camry's khuti mgzavri arian ispirebi, romlebmats Georgi Shakarashvili mokles. Rogorc Nikoladze ambobs am garemoebas adastureps ara am kholot chvenebebi romelic sakmeshides aseve is chanatserebi video chanatserebi romelic amoghebulia adgilidan da aseve ekspertizis dasknebi Nikoladze ambobs rom es garemoebebi da mtkitsebulebebi uzrunelqops imasats rom sabolo jamshi uko gamamtqunebeli ganacheni am pirebis mimart sasamartloshits dadges ojakhi tulis rom Georgis განზრახველობის ფაქტი გახსნილია, რომ დანაშაულის ჩამდენი პირები მიცემული არიან სწორად და მართებულად და სამართლებრივად გამართულად სისხლის სამართლის პასუხისგებაში საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის მეორე ნაწილით. Კონკრეტულად საუბარია Toyota Camry-ის ხუთ მგზავრზე. Მოგეხსენებათ, ჩვენ რამდენჯერმე დავაფიქსირეთ ჩვენი მოსაზრება ძღოლთან დაკავშირებით და არ ვიცოდით ზუსტად რა პოზიცია ჩამოყალიბდებოდა, ვინაიდან ცოტა სპეციფიური ამპლუა იყო მოცემულ შემთხვევაში, გულისხმობ დროს და ამ გავლენ ქრონომეტრაჟს. ამიტომ საბოლოო ჯამში დადგინდა, რომ ხუთმა პირმა ჩაიდინა გიორგის განზრახველობა. დღესდღეობით არსებული მტკიცებულებებით, რაც ჩვენთვის არის ცნობილი ოჯახისთვის, ფიქრობთ, რომ სრულად არის დადასტურებული მათ მიერ ჩადენილი ქმედება. Ასევე ფიქრობთ, რომ სასამართლოში აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეს არ უნდა ქონდეს არანაირი სამართლებრივი პრობლემა, ვინაიდან ის მაღალი სტანდარტი, რომელიც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, უკვე დაკმაყოფილებულია. Რაც შეეხება ბრალდამძიმებული ბრალდებულების უფლებადამცველებს, ისინი ამბობენ და ელოდებიან იმ მტკიცებულებებს, რის საფუძველზეც გენერალურმა პროკურატურამ მათი დაცვის ქვეშ მყოფებს ბრალი დაუმძიმა, თუმცა ადვოკატები წინასწარ ამბობენ, რომ არ ჯერათ, რომ საქმეში დევს ისეთი მტკიცებულებები, რომელიც მათი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალეულობას ამ ნაწილში დაადასტურებს. სწორედ ამიტომ ადვოკატები ამბობენ და ელოდებიან, როდის გადაინაცვლებს საქმე სასამართლოში არსებით განხილვაზე, სადაც როგორც თავად ამბობენ, საკუთარ სიმართლეს დაადასტურებენ. Ჩვენ შეგუებული ვიყავით, რომ ეს შესაძლებელია მომხდარიყო. Მე არაერთი, ეს ვთქვათ, არაერთხელ ვესაუბრეთ ჩემ დასკვნებს ყოფს, რომ შესაძლებელია მისთვის ბრალი წარედგინა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბრალი წარდგენა, რომ ეს უთხოვარად დადასტურებული ფაქტია და ნამდვილად მათ ჩაიდინეს აღნიშნული შემზარავი დანაშაული. ის ფაქტობრივი გარემოებები, რომლებიც არის წარმოდგენილი, არ შეიცავს, ანუ ის რელევანტური არ არის ცხონებულ შაქარაშვილის შაქარაშვილთან მიმართებაში. დანარჩეს უკვე რა იქნება, როგორ იქნება, ამ ყოველივეს პასუხი გაეცემა, როდესაც უკვე ჩვენ სასამართლოში მოგვიწევს, ესე ვთქვათ, პაექრო. ბრალდების წარდგენის შემდეგ მოხდება მტკიცებულებათა გადმოცემა, გავეცნობ მტკიცებულებებს სიღრმისეულად და ამ შემდეგ შეგვიძლია შევაფასოთ. პროკურატურა დღევანდელ გამორიცხვის მეთოდებით, ანუ რომ გამორიცხვის მეთოდებით მოახდინა ხუთი ადამიანის მიმართ ბრალდების წარდგენა. ეს მოლოდინი ჩვენ არ ქონდა, იმიტომ რომ არანაირი მტკიცებულებები არ არსებობდა ამის, რომ ბრალი დამძიმებული იყო, თუმცა დღეს ჩვენ ვიხილეთ ბრიფინგი პროკურატურის, სადაც მოვისმინეთ, რომ არასრულწლოვანის მიმართ ბრალი დამძიმდა 119 მუხლით, ასევე დაგვირეკეს გამომძიებელმა და გითხეს, რომ მოსულიყავი და ბრალი უნდა წარედგინა. ოფიციალურად ბრალდება მას არ დამძიმებია. რაც შეეხება ჩვენს მოლოდინს, რა თქმა უნდა არ გქონდა მოცემულ შემთხვევაში იმის მოლოდინი, რომ რაიმე სახით ვახტანგ ჩიქოვანს ბრალი დაუმძიმდებოდა, მით უმეტეს კვლელობასთან მიმართებაში. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეში
წარდგენილი ბრალდებები არ დასტურდება, შესაბამისად არანაირ მტკიცებულებაზე საუბარი არ არის, რომელიც ირიბად მაინც ვახტანგ ჩიქოვანის რაიმე შემხებლობას გამოკვეთდა გარდაცვლილ გიორგი შაქარაშვილთან. სახელმწიფო ბრალდებამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით დღეს გიორგი შაქარაშვილის საქმეში დაკავებულ ხუთ პირს წარუდგინა დამამძიმებელი ბრალი. საუბარი არის არჩილ გაგნიძეზე, არასრულწლოვან ზღზე, ბახო ჩიქოვანზე, აკაკი ქვრივიშვილსა და ნიკოლოზ რევაზიშვილზე. როგორც დღეს სპეციალურ ჩანიშნულ ბრიფინგზე განაცხადა საქმის პროკურორმა, ყველა მტკიცებულება ადასტურებს იმ გარემოებას, რომ სწორედ ამ ხუთმა პირმა განახორციელა გიორგი შაქარაშვილის მკვლელობა. დღეს პროკურორმა დეტალურად განმარტა და აღადგინა სურათი მტკიცებულებებზე დაყრდნობით, თუ რა ხდებოდა 19 ივნის არაგვის ხიდთან. გიორგი შაქარაშვილს და ვ.ა.-ს იმავე მიმართულებით გაეკიდნენ ვ.ჩ., ა.ქ. და ზ.ხ., ხოლო ა.გ. და ნ.რ., რომლებიც იმყოფებოდნენ აღმოსავლეთის მიმართულების საავტომობილო გზის მხარეს, განაგრძეს სირბილი გზის მარცხენა მხარეს არსებულ მეორე ხარისხოვან გზაზე, იმ მიზნით, რომ პირისპირ დახვედროდნენ იმავე გზაზე საპირისპირო მხრიდან გამოქცეულ პირებს და გზა გადაეღობათ მათთვის. ვ.ა. მეორე ხარისხოვან გზაზე სირბილისას დაიმალა გზის პირას არსებულ ბუჩქებში, გიორგი შაქარაშვილმა კი განაგრძო გადაადგილება. როდესაც გიორგი შაქარაშვილი მიუახლოვდა მეორე ხარისხოვანი გზის იმ მონაკვეთს, რომელიც არაგვის ხიდის ბურჯებს შორის გადის, საპირისპირო მიმართულებიდან მას გზა გადაუღობეს აგ და ნრ. გაქცევისას გიორგი შაქარაშვილი ორივე მხრიდან მოექცა თავდასხმელებს შორის, რამაც მას მოუსპო თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა და გარდაუვალი ანგარიშსტორების თავიდან აცილების მიზნით იძულებული გახდა ჩასულიყო გზის მარცხენა მხარეს არსებულ ხევში, სადაც მას ჩაყვა ხუთივე თავდასხმელი. ხევში არსებული ბილიკის ბოლოს გიორგი შაქარაშვილი მივიდა მდინარე არაგვის ხიდთან და ვინაიდან ცუდნის ცორვის არცოდნის გამო აღმოჩნდა მისთვის გადაულახავი ბუნებრივი წინაღობის მდინარის წინაშე, ვეღარ შეძლო გაქცევა. ამ ვითარებით ისარგებლეს თავდასხმელებმა და გიორგი შაქარაშვილს მიაყენეს დაზიანებები თავის, ორივე თვალბუდის, ზედა და ქვედა ტუჩის მიდამოებში, მარჯვენა იდაყვის სახსარის და მარჯვენა წინამხრის მიდამოებში, აგრეთვე მუცლის, საზარდულის, ბოლქვენის, წელისა და ორივე დუნდულოს მიდამოებში. სასტიკად ნაცემი გიორგი შაქარაშვილი თავდასხმელებმა გადააგდეს მდინარე არაგვში, რის შედეგადაც ეს უკანასკნელი გარდაიცვალა. საქმეში მოიპოვება არაერთი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს ამ ხუთი ადამიანის მონაწილეობას, მათ შორის ეს გახლავთ მოწმეთა ჩვენებები, იმ პირთა ჩვენებები, რომლებიც ამ პირების მხრიდან დაექვემდებარნენ ძალადობრივ ქმედებებს, ვიდეო ჩანაწერები, მობილური კავშირგაბმულობის ოპერატორების მეშვეობით გავრცელებული ინფორმაცია. ყველა კონკრეტულ პირთა მიმართებით არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები. როდესაც მედია საშუალებები საუბრობენ შეცვლილ ჩვენებებზე, ერთმანეთისაგან უნდა განვასხვაოთ ჩვენების შეცვლა, ანუ გარკვეული მოცემულობის რადიკალური მოცემულობა წარმოჩენა, რადიკალურად განსხვავებულად წარმოჩენა და მოცემულობა, როდესაც გარკვეულწილად დაკითხვებში ხდება ამა თუ იმ დეტალის ან ინფორმაციის დაზუსტება. ამიტომ თქვენს მიერ დასახელებულ დაზარალებულთა მიმართებით ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია გვთქვათ, რომ ეს არ ყოფილა ჩვენებების შეცვლა, როგორც ამას ადვოკატთა გარკვეული ნაწილი ამგვარ ინტერპრეტირებას აძლევს. საუბარი არის გარკვეული დეტალების დაზუსტებაზე, გარკვეული დეტალების აღდგენაზე. იმ შემთხვევაში თუ დაკავებულ პირებს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის მეორე ნაწილის ქვე პუნქტით გათვალისწინებული ბრალი დაუზუსტდებათ, მათ 13-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ელოდებათ.